22 milionit gazrdil, 3 მილიონები ხარჯებს 2023 წელს სახელმწიფო უწყებებმა თანამშრომელთა მოგზაურობაში 72 მილიონ ლარზე მეტი დახარჯეს. ცნობილია იმ სამინისტროების ჩამონათვალით, ვისაც მივლინება ყველაზე ძვირი დაუჭდა. ბიუჯეტის მონიტორინგი დადგინდა, რომ თავდაცვის სამინისტრომ თანამშრომლებს საზღვარგარეთ მივლინებისთვის 10 მილიონამდე ლარი გადაურიცხა. ნანი სისვაძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. ნანი, კიდევ რომელმა უწყებებმა დახარჯეს მილიონობით ლარი მივლინებებში და რა ამბობენ ამ თემაზე ექსპერტები? Kedi, პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის მონიტორინგის ანგარიშით ყველაზე ძვირად ღირებული უწყება სამინისტრო, რომელმაც ყველაზე მეტი დახარჯა მილიონებში, აღმოჩნდა თავდაცვის სამინისტრო. 10 მილიონი ლარი დახარჯა თავდაცვის უწყებამ 3 მილიონობით ხარჯებისთვის, წინა წელთან შედარებით ეს ხარჯი არის დაახლოებით გაზრდილი 4 მილიონით, ხოლო თავდაცვის სამინისტროს შემდეგ იუსტიციის სამინისტრო მოდის დაახლოებით 9 მილიონი აქვს დახარჯული მილიონებებისთვის, წინა წელთან შედარებით კი ეს მონაცემი არის გაზრდილი დაახლოებით 3 მილიონით. მესამე ადგილს კი შინაგან საქმეთა სამინისტრო იკავებს, დაახლოებით 8 მილიონი ლარი აქვს გომელაურის უწყებას თანამშრომლების მივლინებისთვის გახარჯული, ხოლო წინა წელთან შედარებით ეს ხარჯი ასევე არის გაზრდილი 3 მილიონით. თუმცა ეს არ არის ერთადერთი პრობლემა, რაშიც ხედავენ ექსპერტები, ასე ვთქვათ, პრობლემატურ საკითხებს ბიუჯეტის ხარჯვის ნაწილში. ამბობენ, რომ არამხოლოდ მივლინებებზე არის არამიზნობრივად მილიონები ხარჯული, არამედ შტატგარეშე თანამშრომლების ხელფასებით დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ არის, ვინაიდან წინა წელთან შედარებით 17%-ით არის გაზრდილი ეს მონაცემი და დაახლოებით გახლავთ 550 მილიონამდე ლარით გაზრდილი. შესაბამისად ამბობენ ექსპერტები, რომ ბიუჯეტის ამგვარი ხარჯო არის არამიზნობრივი, ვინაიდან ერთ შემთხვევაში მივლინების ხარჯებმა თუ რა შედეგი მოუტანა ქვეყანას და ის თანამშრომლები, რომლებიც იმყოფებოდნენ სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა მიზნით, რა შედეგი გამოიღო ამ ყველაფერმა, ამასთან დაკავშირებით არანაირი ანგარიში არ არის ცნობილი და მათ შორის არ არის ცნობილი თუ რა კრიტერიუმებით იყო არჩეული შტატგარეშე თანამშრომლების უმრავლესობა და ისინი ამბობენ, რომ სწორედაც რომ ნეპოტიზმის გზით ირჩევიან ხოლმე შტატგარეშე თანამშრომლები, რომლებიც რომელთა რაოდენობაც უკვე გითხარით, რომ არის გაზრდილი და მათ შორის არის გაზრდილი მათი სახელფასო ნუსხა დაახლოებით 17%-ით. როდესაც სახელმწიფო სამსახურში შტატგარეშე აყავთ დასაქმებულები, მათი აყვანა უფრო მარტივია, არ არის დამსაქმებელი ვალდებული, რომ თუნდაც ფორმალურად გამოაცხადოს კონკურსი, ესე ვთქვათ, მარტივად ვისაც უნდა იმათ აიყვანს, რაც სახელმწიფო სექტორში საკუთარი ხალხის დასაქმებას, ნეპოტიზმის ზრდას უწყობს ხელს. 2019 წელს თუ შევადარებთ, შტატგარეშეებზე გაცემული ხელფასი 2023 წელს გაურმაგებულია. 2023 წელს 20000 ლარი დახარჯა შალვა აბოშმა ანგოლაში ვიზიტზე, კლიენტის მილიონება 40000 ლარზე მეტი დაჭდა. წინა წლებში მაგალითად ტაილანდში 40000 ლარი დაუჭდა სოზარ სუბას და დიმიტრი ხუნდაძეს ვიზიტი და ნუ გაუგებარია საერთოდ რა იყო ამ ვიზიტების დანიშნულება და რა იყო ამის შედეგი საბოლოო ჯამში და აგრეთვე გაუგებარია საერთოდ საქართველოს პირას ვთქვათ ინტერესებს როგორ ემსახურება ამ ათეულობით მილიონის დახარჯვა მილიონებში და რაიმე სასიკეთოდ იცვლება თორა ჩვენთვის. რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები, გამომდინარე ხედავ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი, როდესაც არა საჭირო რაოდენობის ადამიანები მიდიან მივლინებებში და ეს ხარჯი რა თქმა უნდა არის არარაციონალური. სახელმწიფო ვალდებულია სახელმწიფო საბიუჯეტო სახსრები დახარჯოს რაციონალურად, დახარჯოს მიზნობრივად, იმიტომ რომ ყველა მივლინებას აქვს გარკვეული მიზანი და ამოცანები და ეს მივლინება უნდა ემსახურებოდეს სახელმწიფოს განვითარებას, მაგრამ ჩვენ გვაქვს პირიქით უკუსვლა ყველა სეგმენტში და ყველა ინსტიტუციაში და ამიტომ ბევრი კითხვის ნიშანი ჩდება, როდესაც სახელმწიფო ორგანიზაციები წელიწადში ხარჯავენ 72 მილიონ ლარს. როგორ დაასაბუთებენ სახელმწიფო უწყებები მილიონებისათვის კოლოსალურად გაზრდილ თანხას, ეს ჯერ არავინ იცის, ვინაიდან ამგვარი ანგარიში ჩვენ არავის მოგვსმენია და არავის წაგვეკითხავს. ყოველ შემთხვევაში ექსპერტები ამბობენ, რომ არაკეთილ სინდისერად და არამიზნობრივად არის დახარჯული ეს თანხა და წინა წელთან შედარებით არის გაორმაგებული, გაზრდილი, ვინაიდან 50 მილიონიდან უკვე 72 მილიონი არის დახარჯული სხვადასხვა უწყებაში თანამშრომელთა მივლინებებისთვის.